ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში მადლობა ჰელენს და მადლობა მერსი კორპს, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოში ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც ეხმარება ჩვენი ქვეყნის რამდენიმე რეგიონში მოსახლეობას ეკონომიკური გაძლიერების კუთხით, რაც ყველამ ვიცით, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ნომერი პირველი სატკივარია, ასე ვთქვათ, და ყველაზე მეტად აწუხებს სწორედ ეკონომიკური კუთხით გაძლიერება. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, მე როგორც ვიცი, მთელი საქართველოდან გვყავს ჩვენ წარმომადგენლები დღევანდელ შეხვედრაზე. მოგიწიათ მგზავრობა, რომ ამ ღონისძიებისთვის თბილისში ჩამოსულიყავით და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ამისთვის, ასევე იმ ყოლაფრისთვის, რასაც აკეთებთ თქვენს რეგიონებში და იმისთვის, რომ თანამშრომლობთ ძალიან კარგად იმ ორგანიზაციებთან, რომლებიც ცდილობენ, რომ დაეხმარონ ჩვენ ქვეყანას განვითარებაში. Რაც ეხება თავად პროექტზე, მინდა რამდენიმე წინადადება ვთქვა ამ პროექტის შესახებ. სიმართლე რომ ვთქვა, მე თვითონაც დაახლოებით ერთი თვის წინ გავიგე და ვფიქრობ, რომ ამ პროექტს ჰქონდა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწორი მიდგომა, რაც შეიძლება, რომ დონორმა ორგანიზაციებმა, ასე ვთქვათ, განახორციელონ თავიანთ ქმედებებში. კერძოდ, ეს პროექტი ადამიანებს მთელი საქართველოს მასშტაბით, უბრალოდ სამი რეგიონის მასშტაბით ეხმარებოდა თავისი ადამიანების პირველადი საჭიროებების დაძლევაში, გადალახვაში, ეკონომიკურ გაძლიერებაში, პატარა პროექტების განხორციელებაში, პატარა ბიზნესების დაწყებაში და საბოლოო ჯამში საკუთარი სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაში. ეს არის ყველაზე მთავარი და აი ამ საკითხზე მუშაობის დროს მთავარი აქცენტი გაკეთებული იყო იმაზე, რომ ქალებსაც და კაცებსაც ქონოდათ თანაბარი შესაძლებლობები, როგორც ეკონომიკური გაძლიერების კუთხით, ასევე გადაწყვეტილებების მიღების პროცესში თანაბარი მონაწილეობის კუთხით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რატომ არის მნიშვნელოვანი? არა იმიტომ, რომ ქალები მაგალითად, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ქალები ვართ ამ ქვეყნის მოსახლეობის 50% ნახევარი და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების ნახევარის ხმა აქტიურად ისმოდეს პოლიტიკაში. არა მხოლოდ ამიტომ, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ქვეყნების გამოცდილება გვაჩვენებს და ყველაზე წარმატებული ქვეყნების გამოცდილება გვაჩვენებს, რომ იმ ქვეყნებში, სადაც ქალები და მამაკაცები თანაბრად არიან ჩართული ეკონომიკურ ცხოვრებაში, ზოგადად სხვადასხვა ასპექტებში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ის ქვეყნები არის ეკონომიკურად ყველაზე ძლიერი. იქ, სადაც ქალებს აქვთ შესაძლებლობა, რომ მიიღონ განათლება, იმუშაონ, შექმნან დოვლათი სახელმწიფოში და ეს შესაძლებლობა აქვთ ისეთივე, როგორც აქვთ მამაკაცებს, ის ქვეყნები მიდიან წინ. ის ქვეყნები ძლიერდებიან, დიდრდებიან და ძლიერდება ეკონომიკა და შესაბამისად იზრდება ადამიანების ცხოვრების ხარისხი. სწორედ ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი. არა იმიტომ, რომ ჩვენ დავაკმაყოფილოთ ვიღაცის ამბიციები, ესეც არის, რა თქმა უნდა, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, როდესაც 50% მოსახლეობის ქალია, უნდა ქონდეთ მათ, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა, რომ მათი ხმა ისმოდეს. და ჩვენ ქვეყანას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ისტორიულად, კულტურულად ეს დიდად სხვებისგან არც ესწავლება შეგვიძლია, ასე ვთქვათ. ჩვენ გვაქვს და გაგვაჩნია ის ისტორია, სადაც ქალთა როლი იყო ყოველთვის განსაკუთრებულად გამოკვეთილი. ამ ეტაპზე ჩვენ ალბათ გვაქვს დამატებითი ნაბიჯები გადასადგმელი, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ქალთა მონაწილეობა, როგორც ადგილობრივ დონეზე, ისე ცენტრალურ დონეზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ერთად შევქმნათ ეკონომიკურად ძლიერი, ყარი, ფეხზე კარგად დამდგარი ქვეყანა, სადაც ადამიანებს აქვთ ღირსეული ცხოვრების პირობები. და ქალთა მონაწილეობა ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ამით ეს მგონია მე მთავარი ამოსავალი. ჩვენ, მე საქართველოს პარლამენტს წარმოვადგენ და საქართველოს პარლამენტშიც ჩვენ არ გვაქვს ის მდგომარეობა, რაც გვინდა რომ ქონდეს. ქალთა მონაწილეობა არის პროცენტულად საკმაოდ დაბალი. ჩვენ გვყავს 23 ქალი დეპუტატი, რაც წარმოადგენს 15%. მაგრამ სამაგიეროდ ყავს ძალიან აქტიური ქალები, რომლებიც იკავებენ ძალიან მნიშვნელოვან პოზიციებს და რომლებიც ძალიან ბევრ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ და მუშაობენ, ასე რომ ვთქვათ, არათუ ნაკლებს, არამედ ვიტყოდი შეიძლება მეტსაც მამაკაც კოლეგებთან შედარებით. ჩვენ დღეს გვყავს ორი ვიცესპიკერი ქალი საქართველოს პარლამენტში, 15 კომიტეტიდან 5 კომიტეტის თავმჯდომარე არის ქალი, 8 კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე არის ქალი,
და ფრაქციის ფრაქციებიდან ორი ფრაქციის ხელმძღვანელი და ლიდერი არის ასევე ქალი. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაოდენობრივად შეიძლება ვიყოთ არც ისე კარგად წარმოდგენილი, საკმაოდ დაბალი პროცენტული რაოდენობით წარმოდგენილი, მიუხედავად ამისა მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პარლამენტში ჩვენი ხმა საკმაოდ კარგად ისმის, ჩვენ ვაკეთებთ მნიშვნელოვან საქმეს და ვცდილობთ, რომ მაქსიმალური წვლილი შევიტანოთ ქვეყნის განვითარების პროცესში და მე მგონი, რომ ამისთვის ძალისხმევას ქალი დეპუტატები ნამდვილად არ აკლებენ. თუმცა ჩვენ წინ გველოდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საკრებულოების დონეზე კიდევ უფრო დაბალი არის ქალთა წარმომადგენლობა ვიდრე პარლამენტში. და საერთო სტატისტიკა ჩვენ გვაჩვენებს, რომ ადგილობრივ თვითმმართველობაში კიდევ უფრო ნაკლებად არიან წარმოდგენილი ქალები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის იქნებოდა ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. ერთის მხრივ, თუ მეტი ქალი ეცდებოდა, რომ გააქტიურდეს არჩევნო პროცესში და მიიღოს თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა, და მეორეს მხრივ, ჩვენ თუ შედეგად მივიღებთ იმას, რომ როგორც აკრებულოებში, ასევე მთლიანად თვითმმართველობის ორგანოებში იქნებიან ქალები უკეთ წარმოდგენილი, მე ვფიქრობ, რომ ეს მოემსახურება სწორედ იმ მიზანს, რაზეც მე ვსაუბრობდი. კერძოდ, მოემსახურება იმას, რომ ქვეყანა ეკონომიკურად გახდეს უფრო ძლიერი და წარმატებული. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არ არის ჩვენი მოგონილი, ამას აჩვენებს სოფლიოს წარმატებული ქვეყნების გამოცდილება. ყველაზე წარმატებულ ქვეყნებში ეს პროპორცია, რაც უფრო მეტი არის ქალთა მონაწილეობა ცხოვრების სხვადასხვა ასპექტებში, პოლიტიკურიდან დაწყებული, მით უფრო ეკონომიკურად ძლიერი და წარმატებულია ქვეყანა. ასევე მინდა, რომ რამდენიმე სიტყვით გითხრათ პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს შესახებ, რომელსაც მე ასევე წარმოვადგენ, რომლის თავმჯდომარეც ვარ. საქართველოს პარლამენტში არის შექმნილი სპეციალური ორგანო, რომელიც შედგება საქართველოს პარლამენტის წევრებისგან და წარმოდგენილი აერთიანებს ყველა პარტიის წარმომადგენელს. რა თქმა უნდა, შესაბამისი პროპორციით, ამიტომ უმრავლესობის წარმომადგენლები არიან იქ ყველაზე დიდი რაოდენობით, თუმცა ჩვენ ყავს დეპუტატები ასევე ყველა იმ პარტიიდან, რომელიც არის საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილი. ჩვენ ამ წუთში გვყავს 16 წევრი და კიდევ ორი მსურველი მამაკაცი გვყავს, რომ შემოერთდეს გენდერული თანასწორობის საბჭოს, და როგორც ჩანს, ჩვენ გავაგრძელებთ და გაგრძელდება, ასე ვთქვათ, შემადგენლობის გაზდა და დაემატებიან სხვადასხვა პირები გენდერული თანასწორობის საბჭოს. აი ამ საბჭოს მეშვეობით ჩვენ გვინდა, რომ ერთის მხრივ შევქმნათ კანონმდებლობა, რომელიც მაქსიმალურად შეუწყობს ხელს განვითარებისთვის ქალების და მამაკაცების თანაბარი განვითარებისთვის, თანასწორი შესაძლებლობების შექმნისთვის შესაბამის საკანონმდებლო ბაზას. ანუ შევქმნათ კანონები, რომელიც ყველას მისცემს შესაძლებლობას, რომ იყოს თანაბრად ჩართული პოლიტიკაშიც, ბიზნესშიც, ეკონომიკურ პროექტებშიც, სოციალურ ცხოვრებაშიც, განათლებაშიც და ასე შემდეგ, და ყველა ადამიანს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა. ასევე ჩვენ გეგმავთ, რომ აქტიურად კითხოთ ხოლმე აღმასრულებელ ხელისუფლებას, რა ნაბიჯებს დგამენ ისინი იმისთვის, რომ ეს თანასწორობა იყოს უზრუნველყოფილი. ჩვენ დღეს გვესწრება ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, რომელსაც მადლობა მინდა უთხრა მოსვლისთვის, და როგორც ჩანს, ეკონომიკის სამინისტროს ასევე აქვს ძალიან საინტერესო პროექტები რეგიონებში და შემდგომ მოხსენებაში გვექნება ალბათ შესაძლებლობა, რომ ამაზე მოვისმინოთ მეტი ინფორმაცია. ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. ჩვენ ვართ საკანონმდებლო ორგანო, ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ წესები და ჩვენ შეგვიძლია მოვუწოდოთ აღმასრულებელს და მოვთხოვოთ, რომ სწორად და ეფექტურად გადადგას ნაბიჯები, რათა შედეგები იქნას მიღწეული. ეს არის ჩვენი როლი. თავად აღმასრულებელი ხელისუფლების ხელში არის ძალიან ბევრი ბერკეტი, ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება იმისთვის, რომ თანასწორად მიეცეს ყველა ადამიანს განვითარების შესაძლებლობა და გაძლიერების შესაძლებლობა და საერთო ჯამში ჩვენი ქვეყანა გახდეს უფრო ძლიერი და მდიდარი. ამიტომ საბჭო აპირებს ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობას, და კიდევ ერთი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გენდერული თანასწორობის საბჭოს საქმიანობის, ეს არის სწორედ ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებთან აქტიური თანამშრომლობა. ჩვენ, რა თქმა უნდა, კანონმდებლობა და კონსტიტუცია არანაირი ზედამხედველობის განხორციელების ფუნქციას არ გვაძლევს და ამას არც ვაპირებთ. ჩვენ გვინდა უბრალოდ გქონდეს აქტიური კომუნიკაცია, აქტიური კოორდინაცია. ვიმუშაოთ თვითმმართველობის ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. ეს ალბათ
ალბათ არის ერთ-ერთი პირველი შესაძლებლობა ჩვენთვის რომ ერთად შევიკრიბოთ, თუმცა გვინდა რომ ბევრი სხვა შესაძლებლობა შევქნათ, მაგალითად საბჭოს რეგიონებში ჩასვლის მხრივ თუ მაგალითად რეგიონების წარმომადგენლების თბილისში მოპატიჟების კუთხით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ საბჭო იყოს მაქსიმალურად ახლოს ადგილობრივი თვითმართველობის ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, მოვისმინოთ თქვენგან რა შეიძლება რომ ჩვენ უკეთესად გავაკეთოთ, გაგიზიაროთ ჩვენი საუკეთესო გამოცდილებები, მაგალითად გითხრათ ჩვენ შემთხვევაში რამ გაამართლა, რამ იმუშავა და რას ფიქრობთ, მაგალითად რა იქნებოდა კარგი რომ გაკეთებულიყო, მაგრამ კიდე უფრო მნიშვნელოვანი არის თქვენი მოსაზრებების მოსმენა, იმიტომ რომ თქვენ ბევრად უფრო ახლოს ხართ იმ ჩვენს მოსახლეობასთან, ადამიანებთან, რომლისთვისაც და ვისთვისაც ჩვენ ყველანი ვმუშაობთ და ვისი ცხოვრების უკეთესობის უკეთესობისკენ შესვლისთვისაც ყველანი ვმუშაობთ. მე მგონია რომ ახლა ამ წუთში ჩემთვის რა თქმა უნდა რთული არის კონკრეტული თარიღების დასახელება, თუმცა მე მგონია რომ ჩვენ წლის განმავლობაში რამდენჯერმე გვექნება კიდევ შეხვედრის შესაძლებლობა და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ აი ამ წლების განმავლობაში, უახლოესი რამდენიმე წლის განმავლობაში შევძლებთ იმას რომ მაქსიმალურად კოორდინირებულად მაქსიმალურად დიდი შედეგები დავდოთ ჩვენი ქვეყნისთვის და პირველ რიგში ქალებს მივცეთ შესაძლებლობა, სადაც არ აქვს, ყველგან არ არის ეს პრობლემა, ზოგან მეტად არის, ზოგან ნაკლებად არის, მაგრამ ქალებსაც მივცეთ შესაძლებლობა სრულფასოვნად იყვნენ ჩართულები, როგორც კიდევ ერთხელ ვიტყვი, როგორც ეკონომიკურ პროექტებში, ასევე პოლიტიკურ პროცესში, ასევე განათლება მიიღონ სრულფასოვანი და ერთად თანაბარი წვლილი შევიტანოთ ყველამ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებაში. ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს ჰელენს და მერსი კორპს, რომელიც წლების განმავლობაში ძალიან საინტერესო პროექტებს ახორციელებდა და ქალბატონებს მინდა მოუწოდო რომ გააქტიურდნენ მომავალი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებისთვის. დიდი მადლობა.